ქალაქის ადაც პირველად ჩატარდა საერთაშორისო ჯაზ ფესტივალი და მსოფლიო ვარსკვლავები ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს ეწვივნენ ახლაც ახალი სეზონისთვის ემზადება, რაც ნიშნავს იმას, რომ თბილისის რიგით 23 ჯაზ ფესტივალი ისევ და ისევ მასშტაბურად ვარსკვლავებთან ერთად ჩაივლის. ფესტივალი 25-დან 28 მარტის ჩათვლით რუსთაველის თეატრსა და კლუბ ზინგერში გაიმართება. თბილისს ისეთი ვარსკვლავები ეწვევიან, როგორებიც არიან ჯაზის ლეგენდები კენი ბარონი, დეივ ჰოლანდი და ჯონათან ბლეიკი. ასევე ბრიტანეთის ამომავალი ვარსკვლავი, ევროპის საფესტივალო სეზონის ყველაზე მოთხოვნადი არტისტი აიანა უიტერ ჯონსონი და ბოლოს 5 გრემის მფლობელი საუკეთესო ჯაზ ვოკალისტი დაიან რივსი. და 28 მარტი, სადაც ლეგენდარული დაიანა რივსი იქნება ჩვენი დასკვნით ტიტლის სტუმარი, რომელიც ალბათ ყველამიც ის 5 გრემის მფლობელია და უნიკალური ხმის პატრონი, რომლის მუსიკალური ბგერებიც ეგრევე მოგნუსხავს ხოლმე ადამიანს და ესეთი პრესა ახლმე მას, რომ დაუვიწყარი ხმა ესე ძაფიან ხოლმე დაიანა რივსის ვოკალს და ძალიან მიხარია, რომ სწორედ დაიანა რივსის ახალი დისკის საპრეზენტაციო ტურის ფარგლებშია სწორედ მისი კონცერტიც და იქ პარტეთთან ერთად წარდგება კაფეის მენელის წინაშე. ძალიან მნიშვნელოვანი და გამორჩეული ფესტივალია თბილისისთვის ჯაზ ფესტივალი და ამით მსოფლიო ჯაზის რუკაზე თბილისის მონიშნა ხდება. ქალაქ თბილისის მერია ერთგული პარტნიორია და მხარდამჭერი არიან ფესტივალის, რადგან სწორედ ჯაზ ფესტივალი უკეთ წარმოაჩენს და განამტკიცებს თბილისის როგორც რეგიონის კულტურის ცენტრის სტატუს, ხდება საერთაშორისო არტისტების ჩამოყვანა. აღსანიშნავია, რომ ჯაზ ფესტივალის ფარგლებში ჯაზ ლეგენდებთან ერთად სხვადასხვა თაობის ქართველი ჯაზ შემსრულებლებიც მონაწილეობენ. მსმენელის წინაშე უახლესი პროექტებით წარდგებიან გუჯა მარდინისა და ლუკა თოფურიას კვარტეტი, რეზო კიკნაძის სიქსტეტი და გია რაქვიშვილის ტრიო. ასევე ჯაზის ვირტუოზები ქართველი სტუდენტებისთვის მასტერ კლასებსაც ჩაატარებენ. პირველ მასტერ კლას 26 მარტს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში აიანა უიტერ ჯონსონი გამართავს, ხოლო 28 მარტს ქართველ სტუდენტებს დაიან რივსი რუსთაველის თეატრში შეხვდება.